საერთაშორისო გამოფენაზე ფრუტ ლოგისტიკა 2023 ქართული სტენდია წარმოადგენილი. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერი და სოფლის განვითარების სააგენტოს ორგანიზებით გერმანიაში გამართულ საერთაშორისო გამოფენაში 14 ქართული კომპანია მონაწილეობდა. გამოფენაზე ხილის და ბოსტნეულის მწარმოებელი ის კომპანიები წარდგნენ, რომელთა პროდუქტებიც ევროკავშირის სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს. ფრუტ ლოგისტიკა ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური საერთაშორისო გამოფენა. ექსპოზიციას ყოველწლიურად 80,000-ზე მეტი ვიზიტორი ხავს. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ინიცირებულ სხვადასხვა პროექტებში დაფინანსებული ბენეფიციარები დღეს წარმოდგენილი არიან ამ მნიშვნელოვან გამოფენაზე, სადაც მათ მიეცათ შესაძლებლობა, რომ დაემყარებიათ ის საჭირო კონტაქტები, რომელიც ხელშეუწყოს საკუთარი ნაწარმოების პროდუქტის რეალიზაციას. მომავალში აუცილებლად გაგრძელდება მოსკოვის ძიებები, რაშიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებს სოფლის განვითარების სააგენტო. 10 წელზე მეტია, რაც ჩვენი კომპანია არის დაკავებული ლურჯი მოცვის ექსპორტით. ჩვენი ბაღები გვაქვს, ჩვენი საწარმო გვაქვს. ვერც ბაღებს და ვერც საწარმოს სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე ჩვენ ვერ გავაკეთებდით. და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კომპანიის ბრუნვის 80% ექსპორტზეა არის ორიენტირებული და ჩვენი ამ ათწლიანი გამოცდილებით შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ექსპორტის აწყობა საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობის გარეშე არის შეუძლებელი. აღნიშნული გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია შეფეს ჰერბიასთვის, რადგან პირველი რომ ხდება ქართული პროდუქციის პოპულარიზება ევროპულ ბაზარზე და შემდეგ აქ დიდი შესაძლებლობა არის რომ ნახოთ ახალი მომწოდებლები, ახალი მომხმარებლები, რაც კომპანიას ძალიან დიდ გამოცდილებას აძლევს პროექტში და შესაძლებლობას. მოხარული ვარ ვეწვიოს საქართველოს სტენდს ფრუტ ლოგისტიკაზე, რომელიც გასულ წელთან შედარებით დიდია. წელს ხედავ მე კენკრის კომპანიას, რაც არის კარგი. მე ვიცი რომ ისინი იკვლევენ გზას ევროპის ბაზარზე, რაც არ არის მარტივი. კარგია რომ ისევ ხედავ მათ აქ.